Dres 24 oktyobrs gaertianebuli erebis organizatsiis dghe aghinishneba. Gaero 74 tsilis tsin sheikna, chveni kveqana ki 1992 tsals. Organizatsiis 179 tsevri gaqta. Tslevandeli gaeros kvireulis tema globaluri miznebis taoba. Visaobrebt akhalgatsdobaze, tu rogor unda chaerton isini garemos datsvashi ekologiuri problemis gadatsqvetashi da ase shemdeg stoet am temebs etsqneba gaeros kvireuli, romozets chven stumrebtan ertat visaobrebt akhla upro vtslat. Sabine Makhli საქართველოში გაეროს მუდმივი კოორდინატორია, ჩვენი სტუმარი და ასევე თემო გვაზავა და ნია გუგუციძე, ახალგაზრდები ეკოაქტივისტები, რომლებიც პირდაპირ ქუთაისიდან ჩამოვიდნენ იმედის დილის სტუდიაში. დილომშვიდობა და ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ჩვენ სტუმართან გადავალ, ქალბატონ საპნია, რომ გითხრათ პირველ რიგში კვირეულის შესახებ, რა ღონისძიებები იგეგმება და რა არის ამ ღონისძიებების მიზანი. Yes, the United Nations Gairos, week is actually traditionally აღნიშნავდა 17-დან 24 ოქტომბრამდე. Და დღეს ზუსტად 74 წლის წინ შეიქმნა გაერო და საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი წევრია გაეროსი. და ამ კვირის განმავლობაში ჩვენ მთელი რიგი ღონისძიებები გვაქვს დაგოგმილი, რომლითაც გვინდა აღნიშნოთ მდგრადი განვითარების დღის ეს რიგი, რათა საზოგადოებას გავაცნოთ და ჩვენ თემა გვაქვს, რომელსაც ჰქვია გლობალური მიზანი, გლობალური თაობა და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ გაცილებით უფრო აქტიურად იქნება ახალგაზრდობა ჩართული გაეროში, გაეროს აქტივობებში. პრეზიდენტი ზურაბიშვილი ეწვია გაეროს სახლს, მისი ვიზიტით დაიწყო კვირეული, შეხვდა 14 სააგენტოს, რომელიც აქ მუშაობს და ღონისძიებები გვაქვს არა თბილისში, არამედ რეგიონებში, მაგალითად დაორგეთ ქუთაისში, ლამაზ ბოტანიკურ ბაღში ხეები, ასევე უშგულში, სადაც მცირე ბიბლიოთეკა გავხსენით ბავშვებისთვის და ასევე ხვალ დავრგავთ ხეებს თბილისში, იმიტომ რომ ჩვენ წამს ის, რომ პლანეტის მიზნები, კლიმატის ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანია, ყურადღება ძალიან მნიშვნელოვანია და ახალი თაობა უნდა იყოს შარზურა. ძალიან ახალგაზრდები ხართ და მაინტერესებს, აი ეკოაქტივისტობა საერთოდ რატო გადაწყვეტეთ, იმიტომ რომ შეგაწუხათ რამემ და რას ნიშნავს ზოგადად აი ეს ტერმინი თქვენთვის? ხო, საინტერესო კითხვა. არა მარტო ეკოაქტივისტები, ზოგადად ვცდილობთ, რომ ვიყოთ აქტიური მოქალაქეები, ანუ ნებისმიერ ასპექტში. ძალიან საინტერესო პროექტი აქვს გაეროს, რომელიც 2015 წელს, რომელსაც საქართველოსაც მოაწერა ხელი, არ ვიცი იცით თუ არა, 193-მა ქვეყანამ. არის კონკრეტული 17 მიზანი, რომელსაც ვცდილობთ, რომ 15 წლის განმავლობაში, ესე ვთქვათ, მივაღწიოთ და არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი, მაგალითად, სიგარების აღმოფხვრა. ამაში შედის ეკოლოგიური პრობლემების, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი ესეთი მნიშვნელოვანი მიზანი, რომელსაც ვცდილობთ, რომ ჩვენ მინიმუმ გავაგონოთ ხალხს და მერე ზემოდან ხელისუფლებამ ეცადოს. ეკოლოგიურ პრობლემას სიგარებესთან რა კავშირი აქვს? გეტყვით, 2015 წელს 193-მა ქვეყანამ ხელი მოაწერა კონკრეტულ მიზნებს, 17 მიზანს, რომელიც გულისხმობს, რომ არის კონკრეტული მიზანი. ერთი მიზანია მაგალითად სიგარების აღმოფხვრა. ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი რა არის? გეტყვით, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ თუ გვინდა რაიმე მიზანი, რომელიმე ნებისმიერ რიგში მეტივედან შეგვიძლია კონკრეტულად ნახოთ, აღმოფხვრა დაუცველია ეკონომიკური მდგრადობა. ანუ ჩვენ როგორც ასეთი მინიმუმ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ახალგაზრდებს, ეს არის რომ ინფორმაციულ ვაკუუმში არ ვამყოფებთ უბრალოდ ჩვენს თანატოლებს და დანარჩენი უკვე ეკონომიკური გაძლიერება, მისი განვითარება უკვე ხელისუფლების აღარ არის. კარგი, თემას ვკითხოთ. მოდი, თემო აი ინფორმაციულ ვაკუუმში არ ვამყოფებთ თანატოლებს. ანუ როგორ ავრცელებთ ინფორმაციას? ანუ კონკრეტული ქმედება გვითხარი? რა თქმა უნდა, მოგესალმებით პირველ რიგში. დიამშვიდობა. მოგეხსენებათ, რომ ერთი კვირის განმავლობაში იყო გაეროს კვირეული და შესაბამისად ძალიან ბევრი აქტივობა იყო დაგეგმილი, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე მაგალითად ახსენეს ბოტანიკური ბაღი და იქაც საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა იყო ჩართული და მოხდა ცნობერი სამაღლება, ესე მარტივად რო ვთქვათ. რო შევეხოთ ამ 17 მიზანს, გაეროს 17 მიზანს, მე არ ვფიქრობ, რომ ერთი კონკრეტული პრობლემის გადაჭრით აღმოფხვრით ამ მთლიან პრობლემებს. მე ვფიქრობ, რომ 17 პრობლემა ერთდროულად არა, მაგრამ ურთიერთშეთანხმებულად უნდა გადაიჭრას. ვფიქრობ, რომ პირველ რიგში აუცილებელია ყურადღება მიექციოს ეკოლოგიას, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ შევწყვიტოს ეკონომიკური ზრდა. რამდენად კმაყოფილი ხართ ქართული ახალგაზრდების ჩართულობით აი ამ გაეროს პროგრამებში?
programs. Ისინი გახლავთ ძირითადი პარტნიორები თუ საუბრობ ჩვენ სამყაროზე დღევანდელი და ხვალინდელი გაწყვეტილების მიღებია ახალგაზრდობა და ყველა ჩვენთაგანისთვის პასუხისგებლობა ჩვენი პლანეტა იყოს საცხოვრებლად ვარგისი ყველა ჩვენთაგანისთვის და ამიტომაც საქართველოში ავირჩიეთ გლობალური ამოცანებისთვის ახალგაზრდათაობა იმიტომ რომ გვჭირდება უფრო მეტი ინფორმირებულობა რა რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ როგორც ინდივიდუუმებს რა გვჭირდება გარემოსგრადობა სოციალური ეკონომიკური პროგრესი და წამსონ ძალზე მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ყველანი გზნობდეთ პასუხისგებლობას გრადი განვითარების მიზნებზე. ნამდვილად აქტიურები არიან საქართველოში ახალგაზრდები ამ მიმართულებით და კიდე უფრო მეტი მათგანი როგორ მოვიზიდოთ და ჩავრთოთ. We had really a number of very good events. ძალიან კარგი ღონისძიების სერია ჩავატარეთ ახალგაზრდებთან საქართველოში, არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც. ძალიან დიდი იყო ინტერესი, როგორც მოგახსენეთ უშგულში, სვანეთში, ან იმერეთის რეგიონშიც. ადამიანებს ძალზე აინტერესებთ თუმ გრადი განვითარების მიზნები, როგორ ეხება ისინი ყველას და თემა არის, რომ არავინ არ დარჩეს ყურადღების მიღმა. იდეა გახლავთ ესეთი, რომ სახელმწიფო არავინ არ უნდა დატოვოს ამ ყურადღების მიღმა და ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, რომ ჩვენი პლანეტა ცხოვრებისთვის ვარგისი იყოს და ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ ყველა ამ მიმართულებით. ნია, კონკრეტულად რა ცოდნა შეიძლება ამ კვირეულის ფარგლებში? ხო, აი ზუსტად რა ვცაუბრობდი, მე აქამდე არ ვიცოდი და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ უმრავლესობა მოქალაქეების არ იცოდნენ, რომ 2015 წელს ერთ-ერთ მნიშვნელოვან ხელშეკრულებას ხელი მოვაწერეთ. და გვაქვს 15 წელი, უკვე 11, რომ ეს კონკრეტული მიზნები სისრულეში მოვიყვანოთ, ანუ გადავჭრათ მთელი რიგი პრობლემები, რომლებიც საქართველოში ვიცით, რომ ძალიან მძაფრად არის. ანუ ეს თუ არ იცოდით ეს მიზნები, მაშინ საერთოდ რატო გადაწყვეტეთ ჩართვა? ზოგადად მიზნები კონკრეტულად მე ქვეყანასთან მიმართებით, რაც მაქვს ეს რა თქმა უნდა ვიცოდი და ვიცი, მაგრამ ის რომ 2015 წელს საქართველოს მნიშვნელოვან პროექტში ჩაერთო, ეს არ ვიცოდი. რეალურად 4 წელი არის გასული და სამწუხაროდ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია თუ რაღაც სახით ერთჯერადად ჩაერთვება და მე იკარგება რატომღაც და მინდა რომ უფრო გავაქტიურდეთ ამ მხრივ და რეალური ნაბიჯებიც გადავდგათ. აი დარჩენილ დროში რო ვერ აღმოფხვრათ ეს 17 პრობლემა. მე რა ხდება? დარჩენილ დროში 2030-მდე ხო? ხო. პირველ რიგში მე იმედი მაქვს რომ აღმოფხვრით ამ ყველა პრობლემას. Ну, თუ ვერ აღმოფხვრით, ეს პირველ რიგში ჩვენი პრობლემა არის, ხო? მე ახლა მე არ ვფიქრობ ასე. ხო, იმიტომ რომ რეალურად ჯერ ვერ ხედავ კონკრეტულ ნაბიჯს, რომელიც გადაიდგა და თან ამასთან ერთად გაერო არ არის ეს ორგანიზაცია, რომელიც რაღაცაში გავალდებულებს, ხო? ეს არის უბრალოდ ერთ რაღაც შეთანხმების საფუძველზე. ჩვენ და ვეცადოთ უბრალოდ, რა, იმიტომ რა არის ამ 17 მისიდან ერთადერთი, რომელიც ერთ-ერთი, რომელიც შეიძლება არ გვინდოდეს რა აღმოფხვრათ, ხო? ამიტომ ფიქრობ, რომ ვეცადოთ მინდა. არ არსებობს რაღაც კონკრეტული სანქცია, რომელსაც დაგაწესებს დააწესებს გაერო თუ შენ თვითონ არ ვიმართე შენი თავის განვითარებას, ხო? პირველ რიგში შენ უნდა იზრუნოს შენ თავზე და შემდეგ დაგეხმარებიან სხვები, ხო? თქვენ ახსენეთ როგორ მივაწვდენთ ხმას ახალგაზრდობას. პირველ რიგში თქვენი ეთერის საშუალებით, თქვენ ეთერს გამოვიყენებთ ამ ყველაფრისთვის და მინდა მკაფიოდ განმარტო ზოგადად გლობალური პრობლემების არსი, ხო? გლობალური პრობლემა არ არის მხოლოდ ეკოლოგია. გლობალური პრობლემა არის ინკლუზიური განათლების არარსებობა, გენდერულ თანასწორობაში ხარვეზები და განათლებაში ძალიან დიდი გარღვევები, ხო? ამიტომ, ნუ მე ვინ ვარ და ისეთ დიდ ქართველებს უთქვამთ, რომ კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი ერთმანეთთან გადაჯაჭვულები არიან და ერთმანეთის გარეშე შეუძლებელია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს დროს მე სულ უფრო ეს თავობა გადაგვარჩენს, თქო და აი ესეც ფაქტი კიდევ ერთი დასტური ამისა. ნია გუგუციძე და თემო გვაზავა, ახალგაზრდები ეკოაქტივისტები იყვნენ ჩვენი სტუმრები და ასევე საბინე მახლი საქართველოს გაეროს მუდმივი კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა.